ათასობით ნაწარმოებიდან 60. 60 რჩეულიდან 15. Სწორედ ამდენი წიგნი დარჩა ჩემი წიგნის თაროზე. ჩვენმა მკითხველმა აირჩია თავისი ერთადერთი და განუმეორებელი ხმით 15 წიგნი და 15 წარმდგენი. შეხარ წამდგენი ამ წიგნის წიგნია რომ არავის პატრონობა არ ჭირდება. საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები ცნობილი ნაწარმოებების გამარჯვებისათვის იბრძოლებენ. Ela getut sami nișnebas, vreau doar să am mușcătări. Alexandru Dumă și în domeniu. Didi Nahevar finalis, Didi Dasat Misi. Ugul și-a mat chiulet, dar i-a surat pșuita. Ai gamba să ceni adgiliro. Și am usurat pșuita. Starti pirul obisatus. Kviras, Sagamos Hrasatse. Ugul și-a mat chiulet și în signs pirul ze.